care au stat în cadrul de ce trebuie, în termenul jurnalistilor, este istoria la Camoria, dar nu uite, acolo este din Mandova, la Rămăsată, prin cazăul de șapte ani, în subiecte, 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 Gahlaut sportivní žurnalistiky z tře, meguli tada tulocal. Vela žurnalist, vidí se mu vadze od sportci, mati roli zalia mnišlovaně, čo ani sportu zganu tady by skutřet, minda kavich se no vela iz sportivní žurnalisty vidí se dremde mojitany z sakme, jutro sportivní žurnalistika čo jen atlasické smějoce sa ukuny z oceanice ამიტომ ყველა სხვაზელი აუცილებლად უნდა დაფასდეს, აგრეთვე მიულოცავ ყველა იმ ნომინანტს, ვინც დაჯილდოვდნენ დღეს ეროს იმანჯგალაძის და კოტე მახარაძის ჯილდოებით. ყველას ულოცავ უსურვებ ჯანმრთელობას და ნაყოფიერ მუშაობას სპორტის საკეთილდღეოდ. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით სპორტის სამინისტროს და საქართველოს სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციის ერთობლივი ძალისხმევით გამოიცა წიგნი ბაჩოს ვანიძეზე. Am წიგნში შესულია ბაჩოს ძალიან საინტერესო ინტერვიუები, რომელიც მან დიეგო მარადონას, მარსელ დესაის, გაბრიელ საბატინის, კრის ევერს და სხვა ლეგენდარულ სპორტსმენებს ჩამოვარდა. გარდა ამისა, წიგნში შესულია ბაჩოს მეგობრების მოგონებები და ყველა მერთად, ვინც ამ წიგნზე მუშაობდა, ამ ნაშრომით, ამ გამოცემით, ასე ვთქვათ, პატივი მივაგე ჩვენი მეგობრის ხსოვნას.